Ես ծած եմ քեզ, ալբաթ հրամդենչից մուսոպես սիտոցալ։ Երդ գուլի բեղուրևի, իսինի առասրս տորվ են թամիան սանխովեց։ Մին դրեպս։ Բուդեպս։ Չիտի ույդ պրենամինդ։ Ոդես մեր չվենց գավ պրինդեմ։ Ի ռամդենի գինդա։ Մեշակաբիտ պլամադան ուշսազովիշ։ Մետ քեն գիցլուտ։ Թքեն դայջերտ։ Բեորի սիսխլի դա կարգետ։ Օ։ Շենց սանապիրոտ։ Կամի խարդա շենին։ Ռոգոր բա։ Իմ դրես մամա մոտոցիկլից կոլաշի ծամիկոն։ Թորլի էպիս խմա, ալմ էպիս շրիալի։ Ta zguis khmauri makhalisebda. Skolis direktori adgeuze da khmauris. Bavshobeki fekhbotis maidanzane. Deda armina khos masmeli. Համդենի կելու խորվալի գին։ Երդի տոմ է, ամից ոնդի։ Հա չէ միսակապի եմ, ագրան բոդի շիտ, ծիսքույլ լողտ։ Հայարա, ուբրալուտ, բեղուրեպ սոպուրեպ խորվալի։ Իմ ագրա մես լաղաց։ Դեպի անգամամատանա, հար դեպի ա, դա թե� Ալբոտ դանեմի դա չանգլ էից, մալուվ էլի արմագրամը։ Դա այկ իդևրամը գիտանեմ։
ასე მგონია, ასე გემრიელად გარდახა სამიჯანი. ეყურებისთვის ხორბალი რომ იყიდოთ, ფული გა? თითქმის 2 თვეა გიცნობ და შენზე არაფერი ვიცი. მე რა ვიცი? ბავშვობაში კაკანათებს უგებ ბიჭებს. მე რა თუთის ხიდან ჩამოვარდი. Ekimi mazım, sanatsız. Çem zeyizahdın, şiperi yapıp da çure buyurun. Ustunuz. İse ki, ak. Şari ki kere adamcan dedi. Adam yeni sumravlası mı? Kart çoğuru bas estrafiz. Mankan hepsi gidiyor ben. Sakla hepsi şen hemen. Pul şağıl ben. Şen ki ben gura bir dava kuruldum. Mere ne arayalım şu çoğun? Kar arız burdi. Dami malet, momecid burdi. Ara. Ay nahi, aram sarı burdi, aram ya. Zaliyan kutort, momecid burdi. Mertir, Julia, aram sarı burdi, ya kar arız. Rogoli burdi kum. Zaman mağazaya işte değil. Ara arminda ahali burdi. Meçami kaple bir anı burdi mürçemini. Bebiyam miqida dabadebis dreze. Aba modi nakh. Sad aris aqmet. Age shedi buti kuchashi migoravs. Shen dusha shuli ara. Mama shen kide oganichi ya. Diyah, Afgan'a içim sağlıyoruz. Neden ama tüken klasele bir kalır. Kargat sağlı. Bavşo başı sudan frinavi rongamı sudur. Kahal distit frinavi suha getirdi skolaşı. Damla gebez, nirek toz, daraz, kuela sobras edit. Ho, rayı bu. Sudat homara kal. Çal dagale bino. Deda, kuel dremat uyuz. Mama, hvale çamova. Harda iyiye es hvale. Mene treba. Neşen, mami kos bavşo biz droinde lutsne bas hastar. Dazı etsin. Veri ak mokrini doğru yok. Skala kanı. İsini parac mamastan aut silovlat mi uganı. İsit çayık it hafı. Mona trebis pasukse sarda. Kutu kilo amitsona. Sasorşi xorit qoyebdi bicho. Ar, rogor vekadret. Me tken gitsmit. Sanapirodan xart. Eh, qvelani sanapirodan xart. Puls ar gamogartmit. Eh, kargat qopil xart shulo. Ak biznesit shors ver tsakho. Me tu ar gamomartvi. Imat tu ar gamomartvi, arseboba khoginda. Satskhovro. Agar im korpusis sardapshi. Ki de şem parçası geldi. Şem tanıt çıkıyor. Şemi patlar zmayık. Tao korbalı çavı gut. Sandili gava kentu. Çünkü mi çalı bulup istiyorsun? Misavalik. Minus kosu. Ar. Kar geir çıkas kudalı. Et çıkas ki. Thank you.
Raiko, rasabrakum. Kare bu kovul tesliye. Sosyalun agetma. Sonzi da sonya bir sakzuri gamı matana. Fiyan on sakura biz halde. Sakhal tepo gayet. Zavroba, koeba. Erkekti partiyeden var. Tkense bevrigam smeniya. Tkene kon sanapirodan halde. Da sagangebo davalebit gamı magzavnes. Cels am rayonshi. Çeni partiyi segidit. Kenç sikrit. İmagra mera gamiketebi. Rogok tu ra, omidan daçqirebi gamoiqvanet. Kho magram es choulobrivi ambavi. Tkven bevri gamis gaketebas shezlebt ik parlamentshi. Me ra unda shemtslo. Kanonebi rom ar vitsi. Mis ertaderti kanoni, begurebis dapureba. Rogor ver gavige? Ra aris gaugebari. Khorbas khidlobs da begurebs apureps. Xo, es nishnelovania, tkens autobiografiashi chavtser. Gaigebt, gaigebt, qvelaphes gaigebt. Dges 5 saatse movlen. Zomebs agireben da shamel kostums shegikeraven. Has tuxs da perangsats mogartmeven. Persats melis zomebsats agireben. Tanxa gadaghtili aris. Arminda, ara, gamanebet tavi. Mesmis emotsiya, tu sheizleba. Arjirdeba, ara. Майнц როგორ მოხდა ეს ყველაფერი? არ ვიცი, წერილი დაუწერია. პირდაპირ корпуში რო ცხოვრობდა, არა? იმის სახელი მე არ ვიცი, მაგრამ სალამს ვერასოდეს დავწერე. იმ საღამოს მეზობლისთვის ყავა და შაქარი ეთხოვია. ასე უთხავს, ნეტა გამაგებინა ამ ყავით. თავს როგორ იწამლავთ, ნეტა როგორიაო? ღვინოვან араყი არ შობიაო? ო, მართალი უთხოს, მართალი. Ocağı kaldı ha. Ne oğuz, kaçıla gülük opya. Am bobe, çali tuğu keçiz avida o. O, oğuz koyu. Xop da bir de bir masi sülemi sana sada çaydın. Tavsuğa bana sada zmoy kal. Ara, Rato, şen ufriskar momevlinde. Mabure, mip tkhim debi. Xtiskan gamokzanili saçukari xar. Çemi şüla bili xar, naçerdi. Nutiri torun sadasa guli gamiskedeba da martla mouqdebi. Ara ara, shen ar mouqdebi. Erti shen imshoblebits ki ver gavitsan. Arts mavitsno. Deda sabernetchia, mama qirusetchi, me khom bebias tan tskhovrob. Ara da. Khuti tvia raz gitsma. Gakhsavs rogor gavitsan. Rada mavitsos, shen khorblis tam ara mokkhonda. Ve morbodi, dağı cahı da çay keçi. Ne kudra cahşen ya. Sesiyem onu tkeni gatsın ola. Çemi yansı gugula, şirot mesa uğrubot kün şey sakit. Radam zokhar bodit. Მოგვიდაგლე კავშირთან რა? ნაღილი ყოველს მოგვიხდება. ნინო, ნინო, სახლში არა ხარ? Thank you.
Adamiyanevi, tartmak sevdiğim hatıvarevi, o filan. Ratomar mı diyordu çemten? Bevcir dava bire, Moslu'a magram, sul saçopşiv hude bodi. Şülü, am ismeti satama şu adı gili verin ahi. Kamer cöbat, korba sakrinit. Va, როგორ ახარ? Თითქოს გიცანით და ვერც გიცან. ჩემი კრასელი ხარ, ჩემს უკარო იჯექი. Скმუტავდი, სულ თვეს მიჩეჩავდი. Ამ ბავშვმა ხო გააჭირა საქმე? Meti satama şu adı geliyor, ver nakhe. Xo, xorbali minda. Ramdeni giyinda. Bloma, travici, tono bit minda. Şey sen Pedro şimsa xuru? Ki, amcamat iştapşı muşu.
რამე არ იქნება ამ ვაშკაცისთვის ადგილი კარზე დარაჯა თუ რომ დავაყენოთ ჯამაგირი ბევრი არ უნდა არა мама მე მაგას ვერ შევძლებ ამ ბავშვმა ხო შეფჭამა რა გიდათ რა თამაში სუფრებას არ მაძლევს Сила уна гагазна скацма. Хорблис мети рамак. Я ведь мердебуда. Эх, нета дедашენი мусребуда шенс дагацивас. Маграм ра бидашენი унахи. Беурებს апурებს. Магис мети хелобо вернахи. Я пцира. Че рогор ахар мама? Рогор схედაу. Ури ар маклия хтис цгалунит. Маграм ამ ფერდის ქვეში ჯირკვალი მაძღებს. მაგარი საცემი ხარ. მაგრამ რა, მეც მოსაკლავი ვარ. ვერ გიფატო. არადა ერთ ზამთარს შიერი რომ არ ფილიპავი. ჩიტებს ხოცავდი. უტავდი. წავდი და გაჭრი. არასოდეს მიცემი ხარ. მაგრამ ერთხელ თავში წამოგარდ. მას მერე თავისუფლად გზერდიდი. განებივრებდი. ლაღაც გზერდიდი. განებივრებდი. ხელის ხუნზე რომ ატარებდი, იმიტომაც გამიჭირდა ეს ცხოვრება. სასცენი შენახარ. რა მამახარ, ერთი ბულკის ფული არ მოგიცია. მიჭირდა თუ მიხინდა საერთოდ როდესმე დაინტერესებულ ხარ? აბლაკ, მე უმამოდ გავიზარდი. ვინმა ჭმევდა? ვინმა სმევდა? მზეში, წვიმაში, ქუჩაში დავხედიალობდი. რაც კი მებადა, შენთვის მინდოდა. ეს ბეღელიც შენია. მიხედე და უპატრონო. მამა მიყვარხ შე არაფერი. გადაღილების ბრალია. ავტო სიმჭიდა ჭირდება. წე ხაერი, ხაერი, ხაერი საჭირო. ეს კარები შეულობენ. ოღონდ ახმაურია, ახმაურია ეს რა. თქვენ შველი ხართ? არა, ახლობელი, მეზობლად ცხოვრობ. Siz başı var tut skatçı.
девочки, вы не знаете, куда улетели птицы? Не знаем. Beğurema mimatopis. Xorbal sarvamadlidi, magram mayits agar mopridnen chentan. Es khom droebitia. Xorvali moutane. Albat amkhmauriani khalakis eshiniat. Mets es marelis. Isamarti manits vitsode. Zavidodi da moutzebini. Aba magito iplavdi taws. Arajobia vetsebot. Ragazli ak sichotskhis. Tu maç kurtuluş, ver kavi konu. Siktirdiğim mimine daha kabir. Sus kap havet. Mert kom sur var etsiyen. Sabah şu an gösterme kapşırdı. Ara ara dayık çobi. Aset kofas dayık çoba arbi çevi ya. İmas mayıcı tuyan uaz botar bokdu. Thank you.
არ დაგავიწყდეს, ვისი გორისანიც ვარდ. ფეხურები საით გაფრინდნენ? აზე არა ვარ. არ ვიცი. როგორ ფეხურები არის თვით საით გაფრინდნენ? ფიქრობ ხე და თუ მოიფიქრე გეტყვი. ხოიც ხე პოეტიკი ვარ, მაგრამ სწრაფი პასუხი მაინც თულია. თოს მე თვითონს უკან მაბრუნებს დრო რამდენი რამე მაგონდება ის სიტყვები ძალად დაკარგული ცრემლები მაგრამ დამალული არ ვიცი ასე რატო ხდება დავივარ მარტო თოვლიან ზებზე Sous-titrage Société Radio-Canada
შენოდ ვერ დავძალი გავდივარ მარტო თოვლიან ზებზე ისევ კითხვებზე პასუხებს ვეძებ გნად რომ დასევდა მე მატება სევდის ბრადათოს მე მაინც შეზე ფიქრები მათფობს ვერაფერს დავივიწყებ ვერა თუნც მოგონებებს სევდის ბრადათოს მე მაინც შეზე ფიქრები მათფობს ვერაფერს დავივიწყებ ხებს ვეძებ თანდათან სევდა მე მატება თუნც მოგონებებს სევდის გადათოს მე მაინც შეზე ფიქრები შენ მარტო არსა დარგადიშო. არც ახვიდე. არა. არა, არა, ერთი ადამიანი მაინც ხომ უნდა დარჩეს მხრობელად. იცი? დედამომენატრა. ისი ალერსი. სახში ხომ არ დაუბრუნდეთ? ბეღურებს ვინ დააფურებს? ხო, მარტო ამბობ. ისინი უჩვენოდაც დაპურდებიან და ჩვენზე ლაღადაც იშღურტულებენ. ვიდე სანაპირო დანახმულია მოგეწერა ხელი ადამიანი კარგ რამეს გთავაზობდა მოდენდე უნდა იყო ასე გაიგე რომ მე არ შემიძლია ასე იმ დაკომზე ვერ ვიცეგვე საერთოდ მოგესმის შეიძლება რა გავაკეთე? არ მიდოდა შენი განაცხადება, რა სუდი ვარ, არა, ხედავ აი. მიწი, მიწი, ღირსი ვარ ყველაფრის. ადამიანები არ ყვდებიან. ისინი წვიმებად მოდიან. და როცა მე აღარ ვიქნები, წვიმად მოდიან.